გამარჯობათ. ამ ვიდეოში გასწავლით როგორ შეიძლება გადმოიწეროთ Facebook-იდან ნებისმიერი ვიდეო. ნუ ეს გადაღებული მაქვს თუ როგორ შეიძლება გადმოიწეროთ ნებისმიერი ვიდეო Facebook-იდან პროგრამის სახმარებით, ანუ ეს არის პლაგინი, რომელიც ყენდება ბრაუზერში. ნუ ასევე შესაძლებელია ვიდეოს გადმოწერა პროგრამის და პლაგინის გარეშეც. და მის ჩართვის დროს გადავალთ შემდეგ გვერდზე, ანუ ეს არის ვიდეოს ლინკი მინთებული. და ვაკეთებთ შემდეგ რამეს, ანუ ვიდეოს როდესაც ჩავრთავთ, აქ ამ www-ს ვუშლით და ვწერთ m წერტილი და ვტოვებთ დანარჩენ ლინკს. ვაჭერთ enter-ს. რის შემდეგაც ჩვენ გადავალთ მის მობილურ ვერსიაზე, ანუ შეგვიძლია შემდეგ ჩავრთოთ ეს ვიდეო და მარჯვენა კლიკის დაჭერის შემთხვევაში აქ გვაქვს save video as და შევინახავთ მას ნებისმიერ ჩვენსასურველ ადგილას. ნუ როგორც ვთქვათ, უკვე ვიდეო გადმოწერის პროცესშია. მოკლედ ესე მარტივად ხდება ვიდეოს გადმოწერა, შეგიძლიათ ნებისმიერი ვიდეო გადმოიწეროთ ესე უპრობლემოდ Facebook-იდან. მოკლედ ვიდეო დასრულებულია, ნახვამდის.